ვიცე-სპიკერი ბაატა დავით ჰაია პარლამენტის თავმჯდომარეს დავით ბაქრაძეს დევნილების გამოსახლების საკითხის პირად კონტროლზე აყვანასთხოვს. დავით ჰაიას თქმით, ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლმილთა სამინისტრომ საახალწლო დევნილების საცხოვრებელი ადგილებიდან იძულებით გასახლება დაიწყო. ვიცე-სპიკერი ამ გადაწყვეტილებას უსამართლოს უწოდებს და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან შეხვედრებს იწყებს. დევნილთა სამინისტროსგან კი განმარტებას მოითხოვს. ვიცე-სპიკერი ამბობს, რომ თუ ხელისუფლება დევნილების მიმართ მიდგომას არ შეცვლის, მზად არის აქციებიც მოაწყოს მათ მხარდასაჭერად. დღეს ახალი რაღაც ქმედებები, რომელიც დაიწყო, რომელიც თავიდან ბოლომდე ეწინააღმდეგება იმ სახელმწიფო სტრატეგიას, რომელიც არის დევნილთა დაკავშირებით, დაიწყო ინფორმაცია, ისე იგი, გაფრთხილებების გადაგზავნა და მე თქვენ დაგერიგეთ ეს გაფრთხილებები, სადაც წერია, რომ როდესაც ეს ფურცელი თქვენ მოგივათ, რომელსაც არც ბეჭედი აქვს, არც არაფერი არ აქვს, არც ბლანკზეა, 10 დღის განმავლობაში თქვენ უნდა დაცალოთ შენობა. მე მოვითხოვ ტოლმილთა განსახლების სამინისტროსგან განმარტებას იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება, რა ხორციელდება და ვის უპირებენ განსახლებას ახალ წელს.